მე მელაპარაკა 8 საათზე გადმოეძახეს, რომ კოპა აღარ არის. რატომ მოკლეს შვილო? რა დაუშავა ეგეთი სამხედრო, რომ ეს გაიმეტა სასიკვდილოდ. ამაში ქონდა ორი ფჩხილი, პირში ლევორველი ეტყობოდა ჩაჭრილი, ტუჩები სულ შავი, თავი ქონდა აი იქედან აქამდე გადაჭრილი და გაკერილი. გული ქონდა აი იქედან აქამდე ეს ვნახე მე გაკერილი. რა მოხდა ის ერთ საათში? ბავშვმა თავი მაიკლა, მე რა მელაპარაკა, რომ ბაბო როგორ ხარ შვილო, მეთქი და კარგად ვარ ბაბო. ხო იცი რომ უშენობა მე ძალიან არ შემიძლია და ნუგეში ბაბო სამი თვე გადამრჩა და მოვალ. ეგ იყო. მერე ძმა ეყავა ამაზე დიდი ერთი წელით. კახას მიეცი ბაბო მობლურიო. მივაწუდე და ეუბნება 5 ლარი გადმომირიცხეო. ამარე ქონდა სასიკვდილო საკუთარი ოჯახი მარტო ხელა ქალი ვიყავი და ჩემთან იყო. ამან თავი არ მაიკლა. ეგ ტყუილია იმან უნდა რომ ჩაფარცხო, მე ჩემი ხელით უნდა გამოიყვანო და იქ სადაც ჩემი კოპა დააკლო და სიცხლის დააღვრეინე, მე სიცხლ დავაღვრეინე, ციმბირი კი არა სადაც გინდა იყო ეგრე ვიჯოხი. სააკაშვილმა თუ მე არ მომხედა, მე იმეთან რომ საქმე სხვა არავისთან. იმას ეზედ მივაყოლებ. სხვა არაფერი არ ვიცი. მე აი ეხლა 40 ჩაივლის თუ არა, მე ამ საქმეს გავყვები. თავი მაიკლა, თავში ჩაირტყა და თავისით მაიკლა. აქ თითე ნაფერჩხილები თვითონაი ქონდა, ნაკმენი ხელებზე თვითონაი ქონდა, ექიმმა თქვა ხელები სულ დაკმენილი. ესე იგი ვერ ერეოდა და ბოლო ლევერველი აი ეგრე ქონდა, ეტყობოდა ჩაჭრილი პირში. ესპერტი იყო ჩვენთან მოსული, ეს თავისით არ არის მოკლული, ეს არის მოკლული. თვითონაც რო ჩამოვიდა, სამი დღით იყო. არ მინდა ბაბო წასვლაო. მე კიდე უთხარი ამ ბაბო მკვდარ შვილო, ჯარში გავლილი რა არის, სამი თვე ღარ დაგრჩა, აი ყინვები გაატარე და ეს სამი თვე გულითვი ნუ გაიფუჭე თავ მეთქი. წადი ისევ შვილო მეთქი, არ მინდა ბაბო იქ წასვლაო. თხოვ უკეო, რომ არ მინდა იქ და არ ამბობდა რათა და რისთვის. არავის არ ეუბნებოდა. მარტო იმასაც თხოვლობდა რომ წამიყვეთ აქედან, გადამიყვეთ თბილისში, ასა საგარეჯოს, ასადღაც გადამიყვეთ. მოგიკვდე ბაბო, რატო არ მითხარ შვილო, სოფელს შევძრავდი, ქვეყანას შევძრავდი და გიშველიდი, მაგრამ არა თქვა, გაფიქრებული იყო, გაყვითლებული და რა შეეკობა შვილო, მითხარი გენძოლები ბაბა თუ და არა თქვა. აიღო სუმკა და წავიდა. მე აღარაფერი ოთხი კედელი გადამრჩა. ეს იყო ჩემი იმედი, ეს იყო ჩემი შემნახავი, ეს იყო ჩემი პატრონი. მე ამას უპატრონოდ არ გავუშვებ. განა გამიცოცხლდება, განა გამიცოცხლებენ, მაგრამ სადაც ამან სიცხლი დალია, ამ მკვლელმაც იქ უნდა დალიო სიცხლი.